Ეში ვე საქართველოსი ქრისტეს მისტერია გაცხადდა ილია ჭავჭავაძის მოწამეობრივი სიკვდილით. ილიას სისხლმა ემბაზივით გამბანა ქართული მიწა და გაცხოველა ჩვენი ეროვნული სულისკვეთება. საქართველოს გადარჩენა იღავა და წმინდა ილია მართლის უკანასკნელმა სიტყვამ. მან გადაცალა ქართველი ხალხის მეობის სიმართლის, ღირსების ჩასახშობად მომართული სატანური იმპულსით აღძრული ძალები. Უმძლავრესი იყო ილიას სიტყვა, მაგრამ მისი ძვერას გააწყობდა მეოცე საუკუნის ბედკრულ საქართველოს რომ არ დაებადა ილიას ნიშნით მოწამეობრივად მოღვაწე მამულიშვილები. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მოწოდეს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის დემონსტრაციები მშვიდობიანი იყო საჭიროების ბოლოს და ბოლოს მიიღეს ბრძანება და თბილისში ჩამოვიდნენ სპეციალური განაშენების მინდორზე გუთნით გავლებულ ხნულებს ტანკით თელავენ, სისხლშარაყივით სვავენ. Var საქართველო, გულდაფლეთილი თქვენთვის, var შალოცავი, წმინდა ხატების დედა, var გაყიდული მათგან, მაღალი ღმერთი, ვინც დაივიწყა და კვლავ სიცრუეს ბედავს. Çadrat mreris tetri gedi Vela peşi dan da şave Şeyma zave Ayn teba uyma caşi Ahet teba çeyni etsi Daşen babi teba Tabu gelatra Manana, Mamulaşvili Tamar, 40 წლის. Nozadze Mamuka, 22 წლის. Samarguliani Nana, 41 წლის. Onia Samarguliani Marina, 31 წლის. Ciparşvili Eliso, 35 წლის. Çovelidze Tamar, 16 წლის. Jangirashvili Nodar, 40 წლის. Cinçaradze Mamuka. Udrod damit ebulu martu esum ceon klavebo.
ვისტურის და ემორჩილეთ ვისნებას შეეწირენით ვინ გაგიხსენოთ ხვალი და ნაღაპებით და წირვებით რაც დავქუცმაცდით დავკნინდით ისეთ მცირე და ცოტანი ხლებზე და წამოვიდევით ცხვისი და ჩვენი ცოდვანი ჩვენს მიწას სისხლით გაპოხილს ზეცას ისედაც დარდიანს ღრუბელი ირისთვის შეუმატეთ არასდროს რომ არ გადიარს მძიმე ქვეყნის ტკივილი მძიმე სამარის ლოდივით ამაოდ დაიღლებიან დედები თქვენი ლოდინით ვეღარ მიუყვართ იმედად ტოლებს მეგობრებს ქალწულებს დღეს თქვენი სისხლი ამაყი რუსთველის პროსპექტს არწულებს სისხლი დადგება ტბებად კუდება სრულიად საქართველოსთვის მამულზე ფიქრით ვინც ახლა კუდება არა გაქრობა აღდგომა მკვდრეთით არა დალევა მრავლობა შვილთა რომ გამოუსყდეთ ისევ ყორანთა დაფრთებს უფრორე ძლიერად უშვით აფრი ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი Yeah.